მოგესალმებით ყველას. დღეს თქვენ წინაშე ვარ, ალბათ როგორც დიალოგის მონაწილე, ფასილიტატორი, ტრენერი და მინდა გაგიზიაროთ ერთი ისეთი ისტორია. მთელი ბავშვობა მაკომპლექსებდა ჩემი სახელი. გურანდა, ძალიან ისე ცუდად ჟღერდა. ამას ემატებოდა ისიც, რომ დედაჩემსაც არ მოსწონდა ჩემი სახელი და მთელი ცხოვრება იმას მეუბნებოდა, რომ 16 წლის რო გახდები, შეგიძლია შეიცვალო შენი სახელი და მოკლედ ეს იყო რაღაცა ბავშვობის ერთგვარი ტრაგედია, რომელიც დროთა განმავლობაში დაიძლია და ეხლა დღესდღეობით მომწონს, რომ რაღაც უნიკალური სახელია ერთგვარად, მაგრამ რას ვიფიქრებდი, რომ პროფესიულად ძალიან გაუმადგებოდა, იმიტომ რომ დღეს ეს გახდა ჩემი ერთგვარი სავიზიტო ბარათი აფხაზებთან. პირველი, როგორც არის ხოლმე კითხვა, რა გქვია და რო ვიტყვი გურანდა, იწყება, აფხაზური სახელი გქვია. მოვიძიე და აღმოჩნდა, რომ ეს გურანდა იყო გიორგი აფხაზთა მეფის, გიორგი მეორე შვილი და ბაგრატ მესამის პირველი საქართველოს გაერთიანებული მეფის დედა. და დღეს უკვე ძალიან მიამაყება ეს სახელი და აფხაზიც რომ აფხაზური სახელი რაღაცა მეც ჭკუაზე არ ვარ ხოლმე და რაც პირველი ყინულის უბობა არის ხოლმე ამ სახელიდან გამომდინარე. ნახა ვახსენე ეს პირველი წუთები აფხაზებთან და ოსებთან შეხვედრის დროს და ანეკდოტად დადის უკვე წლებია ჩვენ საზოგადოებაში და თურმე გამცდარა ჩვენ საზოგადოებას, რომ რაღაცა ქართველებში ძალიან არ მომწონს, რომ ესე მიწევს საუბარი ქართველი აფხაზი ოსი, ხა ამ შემთხვევაში უბრალოდ სიმარტივისთვის ვსაუბრობ ლინგვისტურად, თორე არა რაღაც იდეოლოგიურად და არის ჩვენთან ესეთი ტერმინი, როგორც ცოცხალი აფხაზი, ცოცხალი ოსი. ეს რას ნიშნავს ახლა, რომ ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევები, როდესაც წაუყვანიათ ამ დიალოგებზე ან რაღაც მონაწილეობა მიუღიათ არა ცხინვალში და სოხუმში მცხოვრებ აფხაზ და ოს, არამედ საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებს და რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანთან ისედაც შეგიძლია შეხვდე და არის ინტერესი, რომ შეხვდე ვიღაცას, ვისთანაც ტექნიკურად ძალიან რთულია შეხვედრა. მოკლედ ეს ცოცხალი აფხაზი და ცოცხალი ოსი ჩემთვისაც ძალიან დღის წესრიგში იდგა და პირველად 2014 წელს, როდესაც წავედი სამშვიდობო ექსპრესის სამოქალაქო ფორუმთან ერთად, მეც მქონდა ეს აჟიტირება, რომ აი ხო ნამდვილი ოსები წამოვლენ. ეხლა აი რაღაც ბოლო შეხვედრაზე მე და გოგო ვიყავით აგერ ერთად და აი ამ ერთ-ერთმა აფხაზმა მოყვა, რომ იცით რა გითხრეს ქართველებმაო, რომ პირველად ხედავთ ცოცხალ აფხაზს, ანუ იმათი გულისხმის არა მკვდარს. ანუ ცოცხალს ფიზიკურად, როდესაც რაღაც ხელშესახებია და მე მგონი გული დაწყდაო და ნუ აქედან რაღაც ჩვენი მხრიდან რომ არა ეს უბრალოდ ხუმრობაა რაღაც ქართული ენიდან გამომდინარე, რომელიც რაღაც ცუდად არ მიიღოთ. ამ შემთხვევაში სულ სხვა რამეზე გვაქვს საუბარი. რატომ მოვაყოლე ახლა ეს ორი შემთხვევა? ანუ აქედან იკვეთება რაღაც დინამიკა, ხო? ანუ ეს რაღაც პირველი წუთები, როგორ შეხვდები, როგორ გაგრძელდება, რაღაც თავიდან არის ხელი ჩამოვართვა, არ ჩამოვართვა, გოგო, ბიჭი, ასე შემდეგ. არის ხოლმე რაღაც ესეთი დისკუსიები, განსაკუთრებით ვინც პირველად მოდის მათთვის და ჩემი დაკვირვებით ეს დინამიკაც არის ისეთივე ჩვეულებრივი, როგორც სხვა ნებისმიერ პროექტში, სადაც ისეთ ვიღაცას ხვდები, ვინც არ არის შენი ყოველდღიური საზოგადოების წევრი. თუ კი საუბარია რაღაცა ფილმებზე, სპორტზე, არ ვიცი, იმაზე, ამაზე, როგორც წესი, არანაირი პრობლემა ხოლმე კომუნიკაციის არ არის. რა თქმა უნდა, თუ კი ეს გადავა რაღაც უფრო სერიოზულ თემებზე და ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები და ცოტა სენსიტიური თემები, იქ უკვე შეიძლება რა თქმა უნდა სხვანაირი სიტუაცია დაგვხდეთ. მე არც იმას ვემხრობი, რომ არანაირი პრობლემა არ არსებობს და ყველაფერი აღმოფხრილია, იმიტომ რომ ვინც მიდის უკვე ასეთ პროექტში მონაწილეობის მისაღებად, ჩვენი მხრიდანაც და ნებისმიერი მხრიდანაც ადამიანები მზად არიან, რომ რაღაც შეიძლება თავისგან განსხვავებული პოზიცია მოისმინონ და როგორც წესი ეს უკვე არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც დადებითად არის განწყობილი რაღაცა თვითკრიტიკისკენ ან ერთმანეთის პოზიციის მოსმენისკენ. და მეორეს მხრივ არც ვფიქრობ, რომ არ მინდა მაგალითი დავასახელო, მაგრამ ყოფილი ფასილიტატორი ისეთ კონფლიქტებში, სადაც ჩვენ კონფლიქტებს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, სადაც აი ეს პირველი შეხვედრაც და ზოგად თემებზე საუბარიც კი პრობლემურია. ამიტომ არის რაღაც ალბათ შუარედური პოზიცია ჩვენ შემთხვევაში, სადაც კი ერთის მხრივ მარტივია, მაგრამ მეორის მხრივ ილუზორული არ არის, რომ არაფერი არ გვაბრკოლებს და აბსოლუტურად არაფერზე ავკამათობთ. ჩვეულებრივად, როგორც ნებისმიერ სხვა პროექტში, მათ შორის თბილისშიც, აი რაღაც ადამიანი შეიძლება ვიღაცა მოგეწონოს, ვიღაცა არ მოგეწონოს, ვიღაცასთან ააწყო ურთიერთობა, ვიღაცასთან არა. ვერ ააწყო ურთიერთობა, დაახლოებით ეგეთი სიტუაციაა.
მეორე დინამიკაზე ვფიქრობ, რაც ახდენს ზეგავლენას, ეს არის დრო, ხანგრძლივობა პროექტის. ყოფილვარ პროექტებზე, სადაც 2-3 დღეა შეხვედრა, წარმოიდგინეთ, აქედან დაირაზმები, მიდიხარ სტამბოლში, მიდიხარ ერევანში და მარტო 2 დღე შეხვედრა მერე ნახვამდის. ძალიან რთულია ხოლმე ამ დროს რაღაცა ჩაეჭიდო, რაღაცაზე ისე რომ რაღაცა თემა გაშალო, იმიტომ რომ ეხა არ მინდა ვიხმარო ესეთი დიდი სიტყვა, როგორც არის უნდობლობა, იმიტომ რომ ცოტა ესეთი სხვანაირი სიტყვაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ კიდევ ერთხელ პროექტში თავიდან გჭირდება რაღაც შეგუება, ყინულის გავბობას ვეძახით, ხო და რაღაცა შემდგომ რაღაცებზე საუბარი. ამიტომ ეს 2-3 დღე თითქმის ჩემთვის ახლა ფუჭად არ მიდის, რა თქმა უნდა, მაინც მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან ხელმოკლეა და ეს ეტყობა პროექტს. მეორე კრიტიკა, რაც მესმის ხოლმე ძალიან ხშირად ჩემი საქმიანობის მიმართ არის, რომ კი, მაგრამ ნებისმიერი ვინც გინდათ მონაწილე იყოს, ის ხო არ მოდის მართლა დიალოგისთვის, ის მოდის შოპინგისთვის, ის მოდის გეოგრაფიისთვის, ანუ დათვალიერება უნდა სხვადასხვა ქვეყნის, ვიღაცა კიდე სხვა რაღაცისთვის მოდის და ასე შემდეგ. მე ვეუბნები ხოლმე ესეთი პასუხი მაქვს, მნიშვნელობა არ აქვს პირად мотивაციას. რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესია, როდესაც მოდის პიროვნება, რომელსაც შემდგომ თავის საზოგადოებაში სურს რაღაც ამის მულტიპლიკატორი იყოს იმისა, რაც მოისმინა კონკრეტულ ადგილას და კონკრეტულ ტრენინგზე და ჩაიტანოს ეს ცოდნა და გამოცდილება, მაგრამ ყველას ვერ მოვთხოვთ ერთნაირი დოზით იყოს ჩართული რაღაც თემებში და ის ფაქტიც კი რომ ის ადამიანი მოდის, თუნდაც ჩვენი, თუნდაც აფხაზი და ოსი და ერთმანეთს პირადად ხვდებიან, როცა ყველანი ბრუნდებით საზოგადოებაში, მინიმუმ მეგობრებს, მინიმუმ ოჯახის წევრებს ვუზიარებთ ამ შთაბეჭდილებებს, ამ იმას, რაც ვნახეთ და ჩვენს კომუნიკაციას და ეს უკვე ჩემთვის შედეგის მომტანია ცალსახად. ამიტომ ესეც მგონია, რომ რაღაცა დრო სჭირდება იმას, რომ ეს პირადი мотивაციაც აი თავიდან მე მახსოვს, როდესაც ეს რაღაც ერასმუს პლუსი შემოვიდა, ხო, და ეს რაღაცა ტრენინგები ძალიან ფართოდ გაიხსნა ქართული საზოგადოებისთვის, თავიდან ქართველები შოპინგისთვის დადიოდნენ, ძალიან კარგად მახსოვს, ძალიან რთული იყო ვინმეს გაჩერება ტრენინგზე. ეხლა უფრო და უფრო ნაკლებად ვხედავ ამას, რა თქმა უნდა, ბოლომდე არ აღიქვა, ეხლა H&M გაგიხსნეს ბოლოს და ბოლოს აგე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეც რაღაც ეტაპია და მე ამაში ავხედავ პრობლემას და მაინც მგონია, რომ უნდა შევხვდეთ ერთმანეთს. გამოწვევას მე რასაც ვხედავ ხოლმე ამ პროექტებში, ეს არის მდგრადობა. შევხვდით, თუნდაც 4-5 დღე, 6 დღე, რაღაცა მერე წავედით, რაღაც დინამიკას როგორ ვუყურებ. თავიდან იყო ხოლმე ერთჯერადი შეხვედრები. მერე შემოვიდა, რომ დონორმა თქვა, რომ 1 წელზე გაწერეთ 2-3 შეხვედრა და შუაში რაღაც იმპლემენტაციის ფაზა, როდესაც რომ ჩამოხვალ შენს საზოგადოებაში, იქ უნდა განახორციელო რამე პროექტი ან ინიციატივა, მერე ისევ უნდა შევხვდეთ და ასე შემდეგ. კი, ანუ ეს ორი ფაქტორი, რომ იყოს შედეგი და იყოს მდგრადობა, არის რაღაც ამ კუთხით მცდელობა. თუმცა აი ეს 1 წელიც რო დამთავრდება, აი იმის მერე რო აღარ გრძელდება, ეს უკვე არის ძალიან დიდი პრობლემა. განსაკუთრებით აფხაზების და ოსების მხრიდან და არის ხოლმე მესიჯები, რომ არ გრძელდება რამე, კიდე არ არის რამე და შენ როცა იწერები არა, ნელ-ნელა კარგავ უკვე იმ ადამიანს რა. იმიტომ რომ რაც არ უნდა ვთქვათ, რომ აი ეს 1 წელი ხო მიიღო ცოდნა, ხო მიიღო განათლება, ხო განვითარდა და ეხლა თვითონაც მოინდომოს ძალიან ბევრ ტექნიკურ სირთულესთან არის ეს დაკავშირებული და აი ეს პროექტი რო ესე უცებ ჩერდება და მე არაფერი აღარ ხდება, ძალიან ისეთი შემზღუდველი ფაქტორია. გარდა ამისა, არის ხოლმე ხა ისევ დობის თემას ვუბრუნდები, მაგრამ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი შეიძლება ეს ერთ შეხვედრაზე რო შეხვდები, ხო, მე რაღაცა სერიოზული შეიძლება როგორ ვთქვათ, აი მაგალითად პარტნიორად შეიძლება არ შემოვიდეს პროექტში, ან რაღაც მე სახელმძღვანელოებზე ვმუშაობ ჩემი კვლევის ფარგლებში და რაღაც სახელმძღვანელო რომ მჭირდება, ის ერთხელ შეხვედრილ აფხაზ და ოს ვერ ვთხოვ, რომ ეხლა წადი ბიბლიოთეკაში გადამიღე ქსეროქსი რაღაც სახელმძღვანელოზე გამომიგზავნე, ინტერნეტში არის ხოლმე საწუნი, მაგრამ პირობითად ვამბობ რა. ანუ ეს პიროვნულ დონეზეც ურთიერთობა ის რაღაცა რამდენიმე შეხვედრით ვერ აღწევს თავის მიზანს. ამიტომ მე თავიდან მეგონა, რომ უკეთესი იქნებოდა უფრო მეტი ადამიანი ჩართულიყო, მაქსიმალურად და მეტი რაოდენობაზე ვფიქრობდი. ეხლა ვფიქრობ, რომ ამასთან ერთად ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იყოს პროგრამები, რომლებიც ძველ მონაწილეებთან გააგრძელებენ მუშაობას და ესეთი ერთგვარი ძალიან მყარი ჯგუფი, ძალიან სტაბილური ჯგუფი, რომელიც კონკრეტულ საკითხებზე იმუშავებს, რაღაცა შეიკრას.
რომელიც უკვე სერიოზულ რაღაც იმაზე იფიქრებს შედეგის მომტან პროექტებზე და კონკრეტულად გავა რაღაცა კონკრეტულ შედეგზე. და ბოლოს ალბათ რითიც ვკრავ ახლა დღევანდელ გამოსვლას იწყებენ ხოლმე მიზნით და ამბობენ რომ აი მიზანი არის პირველი, უნდა განისაზღვრო რისთვის მიდიხარ. მე ვფიქრობ რომ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მიზანი არის ჩემთვის ბოლო, რაზეც ვსაუბრო. ცოტა ემოციურია ალბათ, ანუ მე ზოგადად აფხაზეთიდან ვარ, სოხუმში დავიბადე და ალბათ შეიძლება მაგიტო, თუმცა ვამბობ ხოლმე რომ მარტო მაგიტო არა, იმიტომ რომ 22 წლამდე სულ არ მაინტერესებდა არც აფხაზეთი და არც არაფერი სხვა და არც ქართველი მეგონა თავი და მე 22 წლის მერე ძალიან დავინტერესდი ყველაფერი და ჩემი ქართველობაც მივიღე და ეხა ძალიან მიხარია რა შევისის ხორხორცე და მაგის მერე დაიწყო უკვე ჩემი პიროვნული და პროფესიული განვითარებაც მაგ მიმართულებით და ეს არის რომ მე ვფიქრობ რომ ასეთი ტიპის შეხვედრები არის ცალსახად დადებითი, ანუ აპრიორი კარგია, ვერ ვხედავ იმის აუცილებლობას რომ ამტკიცო, რატო არის კარგი რომ შევხვდეთ ერთმანეთს. როდესაც ადამიანებს არ შეუძლიათ ტექნიკურად სხვაგვარად ერთმანეთს შეხვდნენ და იყოს პირადი კონფლიქტი, ეხლა მე რომ მითხრა დღეს რომ ზიმბაბვეს ვერ შეხვდები, მე იმ ზიმბაბველთანაც მინდა შეხვედრა და მაშინ ხელოვნურად შემიქნან იმის საფუძველი რომ იმ ზიმბაბველს შეხვდე და გავაზიაროთ რაღაცა ჩვენი ცოდნა, გამოცდილება, სტერეოტიპები ვამსხვრევთ და ასე შემდეგ. ანუ აქ მარტო აფხაზი, ოსი და ქართველი არ არის რაღაც ისეთი სიტყვები, რაც რაღაც ხელზე უნდა დაიხიოთ რაღაც პატრიოტული გამოსვლებიდან გამომდინარე მარტო არა. პიროვნული გადმოსახედიდანაც ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ესე გათიშულია საზოგადოება კონფლიქტის მერე, რომ შეხვდნენ ერთმანეთს ადამიანები. და მე ყოველთვის ვამბობ, ჩემი სამსახური არ აგვარებს კონფლიქტს. მე არ ვმუშაობ კონფლიქტის არც მოგვარებაზე, არც ტრანსფორმაციაზე და არ ვფიქრობ, რომ ახალგაზრდულ პროექტებს ესეთ შეხვედრებს ჩვენ მოვაგვარებთ კონფლიქტს. არა. რატო? კონფლიქტის მოგვარება ეს არის პოლიტიკური აქტი. რას ნიშნავს პოლიტიკური აქტი? ამაში იღებს მონაწილეობას მთავრობის წარმომადგენელი, ოფიციალური პირი, საერთაშორისო თუ ადგილობრივი აქტორი, მოთამაშე და ასე შემდეგ. ეს არის გარკვეული სოციოპოლიტიკური გარემოებები, მიზეზები, ფაქტორები, რომლებიც ჯამში რაღაც მიდიხარ, რაღაც კონკრეტულ შედეგამდე, არ ვიცი, ხა იგივე ხა ის ბერლინის კედელიც ერთ დღეში არ დანგრეულა, ხო? ნუ ის იყო რაღაცა წინა მოსამზადებელი პერიოდი, ბოლოს იყო აქტი, პოლიტიკური ნება, რომ ის ინგრევა და ის დაინგრა, ხო? დაახლოებით ეგეთი სიტუაცია არის აქაც და მე უბრალოდ ვამბობ, როდესაც მოხდება ეს პოლიტიკური ნება, იმიტომ რომ არ არსებობს კონფლიქტი, რომელიც რაღაცა სხვა ფაზაში არ გადადის, ხო? აუცილებლად ექნება ამას რაღაც სხვანაირი შეიცვლება სიტუაცია და გარემო და უკვე მანდ მე მჭირდება ხალხი, რომელიც იქნება მზად, რომ ერთმანეთს ელაპარაკოს და ის პირადი კონტაქტები, რომელსაც ახლა ჩვენ ვაგროვებთ. და ამის გაკეთების შესაძლებლობა, ანუ ის რომ პირად დონეზე და სახელის დონეზე და დარეკვის დონეზე, მოკითხვის დონეზე იცნობდეს ან აფხაზი ქართველს, ან ოსი აფხაზს, ან ქართველი ოს და ასე შემდეგ, ეს არის ეს შეხვედრები, რომელიც ტარდება ხოლმე ნეიტრალურ ტერიტორიაზე და ანუ ეს არის ის ნაწილი საზოგადოების, რომელიც ემზადება იმისთვის, რომ ხვალ შეძლონ ერთმანეთთან უკვე სხვა რაღაცებზე საუბარი. დიდი მადლობა პირველ რიგში ბიოლის მომხრეობის შესაძლებლობა შევხვდები ესეთ საინტერესო ახალგაზრდებს. სიამოვნებით ვისაუბრებ, სანამ მოვიდოდი ვფიქრობდი, რამდენი წელი გავიდა და უკვე 10 წელი ხდება, რაც ქართულ-აფზახურ, ქართულ-ოსურ დიალოგის პროცეში ვარ ჩართული და არ არის ეს მცირე დრო. ერთ საკითხს მინდა შევეხო, რაც გურანდამ თქვა, რომ ცოცხალი აფხაზის თემა ნამდვილად პრობლემას წარმოადგენდა და მე როგორც ვიცი, თქვენი კურსის ფორმატში ქონდა შესაძლებლობა, რომ მოგესმინათ ეს ბიოგრაფიული ინტერვიუები, ხო? და მინდა ერთ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, ნდობის საკითხზე. ეს პროექტი არ ყოფილა რაღაცა მოდით და დავიწყოთ ინტერვიუების ჩაწერა. ეს იყო წინ სხვა პროექტის, ასე ვთქვათ, გაგრძელება, რომელსაც ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური ახალგაზრდული დიალოგის ფორმატი გულისხმობდა. მე კარგად მახსოვს, როდესაც პირველად შევხვდი ოსებს და ეს იყო 2010 წელი, არ იყო ხო, ომიდან დიდი დრო გასული, მათ ძალიან დიდი ტრავმა ჰქონდა მიღებული, როგორც ასევე ქართულ საზოგადოებას და ბუნებრივია, რომ ნეგატიური დამოკიდებულება ჰქონდა ქართული ჯგუფის მიმართ, ესე ვთქვათ,
საქმე იმაში გახდათ, რომ აი არავინ არ უყვარდა და გურანდამ რაც თქვა, ნდობის მოპოვების პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და აქ გარდა იმისა, რომ ცოდნით არის აუცილებელი, რომ იყვნენ ახალგაზრდები შეიარაღებული, პიროვნულ თვისებებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე გამიმართლა, არ ვიცი როგორ მოვახერხე ეს და შემდეგში უკვე ინტერვიუების პროცესი რო დავიწყეთ, მაშინ 2013 წელს 3 წლის შემდეგ შევხვდით ესეთ სამხრივი შეხვედრა იყო აფხაზების, ოსების, ქართველების ჯგუფის და მე მახსოვს რომ ოსებმა რეკომენდაცია გამიწიეს და აფხაზებს უთხრეს რომ ეს ის გოგონა რომელთანაც შეგიძლია რომ ითანამშრომლო და ისაუბრო სხვადასხვა თემებზე. და ზუსტად ეს ნდობა, რასაც გურანდა საუბრობდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ეხლა თვითონ ინტერვიუების პროცესზე რომ ვისაუბრო და გაგიზიაროთ. ჩვენ როდესაც ხვდებოდით, ხშირად იყო ესეთი შემთხვევა, რომ ფასილიტატორები ცდილობდნენ ნაკლებად მტკივნეულ საკითხებზე გვესაუბრა. ის რაც ორივე საზოგადოებას გვაწუხებს, მაგრამ არა ქართულ-აფზახურ კონფლიქტზე ან ქართულ-ოსურ კონფლიქტზე. იმიტომ რომ ნამდვილად მტკივნეული იყო ორივე მხარისთვის და თან ჩვენი ჯგუფი იმით გამოირჩეოდა, რომ მე არ გახლავართ დევნილი, სპეციალობით ვარ კონფლიქტის ანალიზისა და მართვის სპეციალისტი და ჩემი ასე ვთქვათ, საქმიანობის ინტერესის სფეროს წარმოადგენდა, მაგრამ ჩვენ შორის იყვნენ იძულებით გადაადგილებულები და მათთვის ძალიან რთული მოსასმენი იყო იმ ისტორიების მოსმენა, თუ კი შევეხებოდით ოდნავ მაინც მტკივნეულ სენსიტიურ საკითხებს. თუმცა მივხვდით, რომ 3 წლის მუშაობის შემდეგ ვერ მივდიოდით წინ, მაინც ვუბრუნდებოდით იმ ტრამვებს, რომელიც აწუხებდათ ამ ადამიანებს და ბუნებრივია, როცა ისმენ რთულ ისტორიას, ბუნებრივია, რომ მე შენზეც გადმოვდის ეს ყველაფერი და ამიტომაც გადაწყვიტა ბერჰოფის ფონდთან თანამშრომლობდი მაშინ, გადაწყვიტეს, რომ ბიოგრაფიული ინტერვიუები ჩაგვეწერა. ეს იყო არა ისტორიის წიგნებიდან ასწავლი ინფორმაცია ან ინტერვიუები, არამედ კონკრეტული ადამიანების ისტორიები და ზუსტად კონკრეტული ადამიანების ისტორიები ქმნიან შემდგომში და იმ რეალურ სურათს, რომელზეც ჩვენ შეიძლება წვდომა არ გქონდეს და გვაძლევენ შესაძლებლობას, რომ კონფლიქტი გავიაზროთ არა მხოლოდ ქართველის გადმოსახედიდან, ან ოსის გადმოსახედიდან, ან აფხაზის, არამედ მთლიანი სურათი რო წარმოვიდგინო და მაშინ ეს პროცესი მოგცემს შესაძლებლობას, როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე ოსურს და ასევე აფხაზურ საზოგადოებას, რომ უფრო ობიექტურად შეაფასონ არსებული სიტუაცია და ემპათიის გრძნობა გაგვიჩნდეს და არა ის, რომ თავიდან რო ვახსენე, რომ ყველა ქართველი მძულდა, ესე აღარ იყოს რაღაცა თანაგრძნობა გაგვიჩნდეს ერთმანეთის მიმართ, ხო? თვითონ ინტერვიუების პროექტი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რესპონდენტებს ვირჩევთ მიზანმიმართულად, ესენი გახლავთ არა მხოლოდ იძულებით გადაადგილებული ადამიანები, პირადად მე ამ მეთოდს ვიყენებდი, არამედ შერეული ოჯახის წარმომადგენლებიც იყვნენ და ძალიან საინტერესოა მათი ისტორიების მოსმენა და ასევე გახლავთ ექს-კომბატანტები. სხვადასხვა ჯგუფი იყო და რაც ძალიან საინტერესო არის, მე მახსოვს, ჩემი ერთ-ერთი ინტერვიუ გახდა ფავორიტი, შეიძლება თქვენც მოусმინეთ სვანის, რომელიც აფხაზეთში მოკლედ ძალიან მოთხოვნადი ყოფილა, არსებული მაშინდელი მდგომარეობის ანალიზს შეეხება და საინტერესო არის ის ფაქტი, რომ როდესაც აფხაზები ისმენენ ამ ინტერვიუს, ისინი უკვე არსებულ მაშინდელ პოლიტიკურ მდგომარეობასაც სხვანაირად აანალიზებენ, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ აქვთ მხოლოდ ზედაპირული წარმოდგენა და ინფორმაცია, მაშინ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და ეს ინტერვიუ აძლევთ მათ შესაძლებლობას, რომ სხვა კუთხით, რაკურსითაც გაანალიზონ მაშინდელი მდგომარეობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის შვილმკვდარი დედების ინტერვიუების მოსმენა. ეს არის ძალიან რთული მოსასმენი ისტორიები, მაგრამ რასაც მინდა რომ ყურადღება გავამახვილო, როდესაც ჩვენ ახალგაზრდები ვცხოვრობთ ლეგენდებით, რომ ქართველი და აფხაზები არიან ძმები, ამ ინტერვიუების მეშვეობით ჩვენ მივხვდით, რომ მათ აქვთ სხვა დამოკიდებულება და ზუსტად მნიშვნელოვანია ჩვენ რომ განსაზღვროთ, რომ ჩვენ რა დამოკიდებულება გვაქვს მათ მიმართ, მათ რა დამოკიდებულება აქვს ჩვენს მიმართ და შემდგომში ვნახოთ, რომ როგორ შეიძლება, როდესაც არის განსხვავებული დამოკიდებულებები გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში, როგორ შეიძლება უფრო დაუახლოვდეთ და რა გზები უნდა გამოძებნოთ, რომ მოხდეს ამ დამოკიდებულებების შეცვლა. ინტერვიუების პროცესი ზუსტად ამაში გვეხმარება, რომ ჩვენი რწმენა
წარმოდგენები უკვე არა მხოლოდ ჩვენი გადმოსახედიდან შევაფასოთ და ეს დამოკიდებულება მხოლოდ ჩვენი ჩავთვალოთ, რომ არის ჭეშმარიტება, არამედ სხვა ადამიანების გადმოსახედიდანაც შევაფასოთ, ხო? და აი, როდესაც მე ვახსენე შვილმკვდარი დედების ბიოგრაფიული ინტერვიუების მოსმენა ძალიან საინტერესოა ახალგაზრდები, რომლებიც არიან გარკვეული ისტორიების, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი მსხვერპლნი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათ აქვთ ესეთი წარმოდგენა, რომ ქართველები არიან მტრები, რომლებმაც მოგვიკლეს მამები, ძმები, ჩვენი ახლობლები, ისინი ისმენენ ამ ინტერვიუებს და უკვე როდესაც უსმენენ შვილმკვდარ დედებს, ისინი უფრო ლოიალურები არიან, იმიტომ რომ მათ აქვთ საერთო ტკივილი და ამ ტკივილიდან გამომდინარე ერთ დედას, აფხაზ დედასაც და ქართველ დედასაც ესმის ერთმანეთის და უფროსი თაობა თუ თქვენ გქონიათ შეხება აფხაზებთან, განსაკუთრებით იმ საზოგადოებაში უფროსების გავლენა ახალგაზრდებზე ძალიან დიდია და რაც ისინი არიან ავტორიტეტები მათთვის, ასე ვთქვათ, ჩვენთან შეიძლება ისე კარგად არ ვემორჩილებოდეთ, თქვათ, თაობის წარმომადგენლებს, როგორც ისინი და ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოისმინონ უფროსი თაობის წარმომადგენლებიდან, რომ ქართველებმაც იგივე ტკივილი განიცადეს, როგორც აფხაზებმა. ერთ საკითხს, რასაც მინდა მე ალბათ ელიკო გააგრძელებს, საკითხზე ყურადღება გავამახვილო, ეს იყო დევნილების მონაწილეობა ჩვენს პროექტში, ხო? მინდა აღვნიშნო, რომ ამ ადამიანების მიმართ სწორედ ბიოგრაფიული ინტერვიუების პროექტის მეშვეობით გაუჩნდათ უფრო მეტი მიმღებლობა, პატივისცემა და ემპათიის გრძნობა, იმიტომ რომ როდესაც ისმედნენ ასე რთულ ისტორიებს, მიხვდნენ რომ მხოლოდ აფხაზებმა კი არ განიცადეს ესეთი ტკივილები. ჩვენთან იყვნენ მაგალითად ადამიანები და მე დაახლოებით 50-მდე ინტერვიუ მაქვს ჩაწერილი, როდესაც ოჯახის წევრები ცოცხლად დაუწვეს ქართველებსაც და როდესაც ეს ესმით და ჩვენ ვსაყვედურობდნენ, რომ ქართველებმა სისასტიკეები ჩაიდინეს და უკვე მე მოისმინეს მსგავსი ინტერვიუები, მაშინ მე მახსოვს და სწორედ გურანდა როცა ამბობს, რომ უნდა ჩატარდეს, აბსოლუტურად ვეთანხმები იმაში, რომ უნდა ჩატარდეს, მე მაშინ მახსოვს აფხაზი ქალბატონის ესეთი სიტყვები, რომ ჩვენც დავაშავეთ რაღაცები და ჩვენ გვაქვს ჩვენი შეცდომები, ჩვენც უნდა ვაღიაროთ. და ჩემი აზრით, ასეთი შეხვედრების წარმატება ზუსტად ეს არის, რომ როდესაც მიხვდებიან ისინი, რომ მათაც რაღაცა წვლილი მიუძღვით ამ კონფლიქტში და აუცილებელია, რომ მხოლოდ ერთ მხარეს არ მოვთხოვოთ ჩვენ პასუხისგებლობის აღება, მხოლოდ ერთი მხარე არ დავადანაშაულოთ. ვის მეტი, ვის ნაკლები, ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ როდესაც აფხაზი უკვე გეუბნება შენ, რომ ჩვენც მიგვიწვის რაღაც ბრალი ამ არსებულ კონფლიქტში, ეს იმას ნიშნავს, რომ ის იაზრებს და სხვანაირად უყურებს უკვე არსებულ სიტუაციას. კიდევ ერთი საკითხი, რასაც ყურადღება მინდა გავამახვილო, ახლა მე მახსოვს, როდესაც ოსური ჯგუფი ისმენდა ამ ინტერვიუებს, მათი თხოვნა იყო დაჟინებული, რომ რატო ხართ ესეთი ლოიალურები, თქვენ შეარჩიეთო ისეთი რესპონდენტები, რომლებიც ესე ნეგატიურად არ არიან ოსების მიმართ განწყობილნი და ჩვენ ვაუბრუნებოდით, რომ ნამდვილად მე ყოველ შემთხვევაში არ შემირჩევია ესე მიზანმიმართულად და არც დამიჭრია ჩემი ინტერვიუები, რომ აქ კარგი თქვეს, იქ ცუდი თქვეს, აქ ნეგატიური, აქ პოზიტიური, არა და უკვირდათ მათ, იმიტომ რომ ეს იყო 2013 წელი და ვუყურდათ, რომ ქართველებს რატო არ აქვს ჩვენს მიმართ ესეთი წყენა და ესეთი ნეგატიური დამოკიდებულება და ისინი ითხოვდნენ ამას. ეს რაზე მიგვითითებს, რომ იმ საზოგადოებაში აგრესია უფრო მეტად არის დაგროვილი და ეს ბუნებრივიცა, იმიტომ რომ ეს უფრო მცირე საზოგადოება და რა თქმა უნდა, მათ არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ გავიდნენ და კონდეთ აგრესიისგან განთავისუფლების შესაძლებლობა, მაშინ როცა ჩვენ შეგვიძლია, ხო, იგივე გურანდა თქვა ერაზმუს პლუსის პროექტებში, ეხა კი გვაქვს ამის შესაძლებლობა, მაგრამ მიგვიღო საზღვარგარეთ სხვადასხვა პროექტებში მიგვიღო მონაწილეობა და ეს იყო მათთვის კიდევ ერთი მაგალითი ქართველების მხრიდან, რომ შეიძლება რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს სირთულეები არსებობს, არ არის აუცილებელი, რომ კონკრეტულად ადამიანების მიმართ ჰქონდეს ნეგატიური დამოკიდებულება. ანუ მე პირველად პროტესტის გრძნობა გამიჩნდა, რომ როდესაც ოსმა გოგონამ მითხრა, რომ ყველა ქართველი მეზიზღება და მინდა რომ მოკვდესო, მე ცოტა არ იყოს და ძალიან დავიძაბე, იმიტომ რომ მე მქონდა კეთილგანწყობა და მე მევკითხე, რომ მე რა შუაში ვარ, ახლა 2008 წლის ომი რომ მოხდა, მე არ ვარ პოლიტიკური ფიგურა, მე არ მიმიღია ეგ გადაწყვეტილება.
და ამის შემდეგ უკვე ეს იყო ჩემთვის ძალიან კარგი ინდიკატორი იმისა, რომ აუცილებელი იყო მემუშავა იმ მიმართულებით, რომ ამ ადამიანების დამოკიდებულება შემეცვალა და მე ვფიქრობ, რომ ამ მიზანს მივაღწიე. ეხლა თვითონ ინტერვიუების პროცესთან დაკავშირებით რომ მიუბრუნდეთ კიდევ ერთხელ და ვისაუბროთ. აქ გურანდა ახსენა მდგრადობა და ამაშიც ვეთანხმები, რომ აუცილებელია პროექტებში იყოს მდგრადობა. ერთი რას გულისხმობ, რომ შევიკრათ ისეთი ადამიანები, ვისაც გვაქვს გამოცდილება და მეორე რომ ახალგაზრდები ჩაერთონ. აი თქვენ მაგალითად რომ მოგეცეთ შესაძლებლობა, რომ არ თქვათ მე რომ ცოცხალი აფხაზი პირველად ვნახე და ის გამოცდილება უნიკალური, რაც მე მივიღე, მე სტუდენტებთან მუშაობ, ასე ვთქვა და ყოველთვის ვცდილობ, რომ სტუდენტებს მივაწვდინო ინფორმაცია, თუ კი არის მსგავსი შეხვედრები, თქვენც მიიღოთ ეს გამოცდილება. რატო რომ ზოგი შეიძლება პროფესიულად იყოს დაკავშირებული, ზოგი შეიძლება გქონდეთ პირადი გამოცდილება, არ ვიცი, აფხაზეთიდან იყოთ ან ცხინვალის რეგიონიდან, სამხრეთ ოსეთიდან და ეს ცოდნით შეიარაღება გვეხმარება ჩვენ ყველას, რომ შემდგომში, როგორც გურანდა თქვა, შევხვდეთ, ესე ვთქვათ, უკვე მომზადებული შევხვდეთ. ხშირ შემთხვევაში გურანდა ზოგი არის მომზადებული, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან მომზადებული ასეთი შეხვედრებისთვის და შემდგომში მათ სჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება, იმიტომ რომ ეს შეხვედრები არის ძალიან ემოციურად დატვირთული და არ არის ადვილი მოსასმენი, მით უმეტეს თქვენ თუ გაქვთ ეგ ინტერვიუები მოსმენილი. ერთი საკითხი, რაზეც მე ხშირად ვფიქრობ, ამ ინტერვიუების პროცესშიც კარგად გამოჩნდა, არის ენის ბარიერი. და ჩემი რჩევაც იქნება აქვე, რომ იმისთვის, რომ ჩვენ ადამიანებთან დავამყაროთ კომუნიკაცია, აუცილებელია, რომ ვიცოდეთ ის ენა, რომელიც მათთვის არის მისაღები, ხო? და ამ ბოლო პერიოდში რუსული ენა მათთვის ამ შემთხვევაში მისაღებია და როდესაც ამ ენას ვერ ფლობენ ახალგაზრდები განსაკუთრებით სათანადო დონეზე, რაღაცა ეს ნაკლებ შესაძლებლობას გვაძლევს იმისა, რომ ჩვენ ვეკონტაქტოთ იმ ენაზე, რაც მათთვის გასაგებია. სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით აფხაზური ენა და აფხაზებმაც არ იციან აფხაზური ენა და ერთ-ერთი საკომუნიკაციო ენა არის რუსული. ნუ არიან კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც იციან, ვთქვათ, ინგლისური ენა ხშირ შემთხვევაში და მეც გირჩევთ რომ გამოიყენოთ, იმიტომ რომ იყო ესეთი შემთხვევები, როდესაც ინტერვიუებს ისმენდნენ, თვითონ ინტერვიუ ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ქართულ ენაზე იყო ჩაწერილი ეს ინტერვიუ, მაინც თარგმნის დროს ის ემოციური ექსპრესია იკარგებოდა და ბუნებრივია რომ მათ ჰქონდათ სურვილი რომ რუსულ ენაზე მოესმინათ ეს ინტერვიუები და ჩემი რჩევა ეგეც იქნება და გარდა ამისა ინტერვიუების პროცესი ბატონო დავასრულებ, რო შევაჯამო, ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი უნიკალურია იმ ხრივაც, რომ თქვენ მოისმინეთ აუდიო ჩანაწერები და არა ვიდეო ჩანაწერები, ხო? ეს არ არის შემთხვევით, ასე ვთქვათ, ეს მეთოდი არ არის შემთხვევით შერჩეული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვერთვებით ქართულ-აფზახურ თუ ქართულ-ოსურ შეხვედრებში, უნდა გვახსოვდეს ერთი რაღაცა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უსაფრთხოების საკითხი. ამ დროს ნაკლებად იდენტიფიცირება ხდება ადამიანებისა, მით უმეტეს, როდესაც ექს-კომბატანტებთან ხდება ინტერვიუების ჩაწერა და მეც ვურჩევ ყველას, რომ ვიყოთ სიფრთხილე გამოვიჩინოთ ამ საკითხის მიმართ, მათთვის უსაფრთხოების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი მე შემიძლია ესე თავისუფლად მოვიდე თქვენი მოწვევით ვისაუბრო, მათ არ აქვთ ეს ფუფუნება, იმიტომ რომ არის ზეწოლა საზოგადოების მხრიდან და როგორც გურანდამ თქვა, ხშირ შემთხვევაში საზოგადოებაში არის რომ რა გინდა ქართველებს რატო ხდება, ხო? და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გათვალისწინებულია ინტერვიუების პროექტში და რომ შევაჯამო ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ქართულ-აფზახურ და ქართულ-ოსურ ურთიერთობებზე, რომ ვიცნობდეთ ერთმანეთს და ეს ინტერვიუები გვაძლევს შესაძლებლობას, რომ გავიცნოთ ერთმანეთი, ინდივიდები გავიცნოთ და არ გქონდეს წმენა წარმოდგენები მხოლოდ სახელმწიფოებიდან და მხოლოდ ვიღაცის მიერ მოყოლილი, ასე ვთქვათ, წყაროებიდან. ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა ამ ინტერვიუების მეშვეობით, რომ პირველი წყაროდან მოვისმინოთ ინფორმაცია და გავიგოთ მისი ემოციები და მისი განცდები ამა თუ იმ საკითხის მიმართ. დიდი მადლობა ბიოლის ფონდს, რომ ამ თემას უთმობს ყურადღებას და განსაკუთრებით იმისთვის, რომ სწორედ ახალგაზრდებს თავს ამ თემაში, რადგან მე ნამდვილად ღრმად წამს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების როლი და მიხარია, რომ თქვენ ხართ დაინტერესებული ადამიანები და სიღრმისეულად გაინტერესებთ, რომ უფრო მეტი გაიგოთ და რაღაც გამოსავალი ვეძებოთ ასევე ერთად.
ზოგადად ის რომ ახალგაზრდების როლი მნიშვნელოვანია ნებისმიერ კონფლიქტის მოგვარებაში, ეს არ არის სიახლე და თითქოს ყველა თანხმდებით, არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოშიც. თუმცა რეალურად რამდენად ხორციელდება ეს, რამდენად აქვს შესაძლებლობა რომ ახალგაზრდებს იყვნენ პროცესის ნაწილი, ეს არის მთავარი კითხვა და სხვადასხვა კვლევები აჩვენებს, რომ ახალგაზრდები ხშირად არიან უფრო დანახული როგორც შეიარაღებული კონფლიქტის მონაწილეები, სხვადასხვა ტერორისტული დაჯგუფებების წევრები, ან როგორც კონფლიქტის მსხვერპლი და ნაკლებად როგორც რესურსი, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას მშვიდობისათვის და ამ მიმართულებით მათი პოტენციალის გამოყენება იქნას უფრო რეალიზებული. სწორედ ამიტომ იყო რომ გაერო მიიღო რეზოლუცია 2250 ახალგაზრდები მშვიდობა უსაფრთხოება და ეს რეზოლუცია სწორედ აღიარებს რომ ახალგაზრდების წვლილს და პოტენციალს რომ მათ შეუძლიათ პოზიტიური როლი ითამაშონ კონფლიქტების მოგვარებაში მსოფლიოს მასშტაბით და დღეს ძალიან აქტიურად მუშაობს ბევრი ორგანიზაცია, მათ შორის ამ რეზოლუციის ავტორებთან ერთად იმისთვის, რომ ახალგაზრდების როლი გაიზარდოს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ საქართველოში ახალგაზრდების მშვიდობა უსაფრთხოების ფარგლებში გამეყარებინა კვლევა, შევხვედროდი ახალგაზრდების სხვადასხვა ჯგუფებს და გამოგვიკლია, რას ფიქრობენ ახალგაზრდები, როგორ ხედავენ, რა ბარიერები ასაწყდებიან სხვადასხვა ჯგუფები, მათ შორის დევნილი ახალგაზრდები, რადგან როგორც იცით, დევნილი ახალგაზრდები არიან სწორედ ისინი, ვინც პირადად გახდნენ აი ამ კონფლიქტების შედეგების საკუთარ თავზე გამოსცადეს და პირველადი წყაროები არიან ამ ყველაფრის. Რო დავუბრუნდეთ ჩვენს რა ხდება დღეს საქართველოში კონფლიქტებთან მიმართებაში, ვიცით რომ ჩვენი კონფლიქტები უკვე პრინციპში მრავალი წელია გრძელდება, სამწუხაროდ დროსთან ერთად იმის ნაცვლად რომ რაღაც უფრო წინ წავიდეთ, გვაქვს ხვდებით რომ უფრო და უფრო რთული ხდება პირდაპირ კომუნიკაციის დამყარება, შესაძლებლობები. ჩემი კოლეგები საუბრობდნენ დიალოგზე, დიალოგის მნიშვნელობაზე, თუმცა შესაძლებლობა რომ ფართო მასები ჩაერთონ სხვადასხვა ტიპის დიალოგებში სამწუხაროდ არ არის, რადგან იმისთვის რომ ჩვენ დღეს შევხვდეთ ადამიანებს, ვინც ცხოვრობენ გამყოფი ხაზის მიღმა, ამისთვის გვჭირდება ნეიტრალური ქვეყანა, ნეიტრალური ორგანიზაცია, საკმაოდ დიდი ფინანსები, სხვანაირად შეხვედრის პირდაპირ კომუნიკაციის შესაძლებლობა დღეს ახალ თაობას არ აქვს. ეს ხდება მაშინ, როცა უკვე ომის შემდეგ, ხო, აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთში პირველი ფაზის შემდეგ გავიდა დაახლოებით 30 წლამდე და ის ახალი თაობა თუ ახალგაზრდებზე ვსაუბრობთ, არც აქვს გამოცდილება კომუნიკაციის, ერთად თანაცხოვრების და საერთოდ სტატისტიკაც გვიჩვენებს, რომ საქართველოს აფხაზურ და ოსურ თემებთან შედარებით უფრო დიდი არის და კონფლიქტების თემა სამწუხაროდ საბედნიეროდ არ არის ყველა კვლევების მიხედვით უკვე პრიორიტეტებში პირველ ორ ადგილზე არ არის, უფრო და უფრო ნაკლები სხვა თემებმა წამოიწია წინ. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ინტერესი ამ თემის მიმართ არ არის, უბრალოდ გონია, რომ შესაძლებლობები არის ნაკლები იმისთვის, რომ ადამიანები ჩაერთონ, რა კუთხით უნდა ჩაერთონ, რა შესაძლებლობები არის და აი ესეც პრინციპში რომ საუბრობ დიალოგზე, მხოლოდ თითქოს ერთეულების ხვედრი არის და რაღაც პრივილეგირებული ჯგუფების ამის განცდა გვაქვს ხოლმე. განსაკუთრებით ამ პროცესისგან გარიყულად თავს გრძნობენ ალბათ დევნილები, რადგან ჩვენ პრინციპში ჩვენ ვაღია თქვით, ჩვენი სახელმწიფოს გადაწყვეტილება არის, რომ ერთადერთი ჩვენ ქვეყანაში არსებული კონფლიქტების მოგვარება ჩვენ წარმოგვიდგენია მშვიდობიანი გზით. რას ნიშნავს კონფლიქტების მშვიდობიანად მოგვარება? იმას გულისხმობს, რომ ჩვენ უნდა გამოვძაბნოთ საერთო ენა ადამიანებთან, ვინც ცხოვრობს მეორე მხარეს და შევძლოთ მშვიდობიანი თანაცხოვრება. ამისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ გქონდეს კომუნიკაცია. ჩვენი კონფლიქტები ბუნებრივია არ არის მარტივი, მრავალწახნაგოვანია. აქ ჩვენ საუბრობთ დღეს ფოკუსი გვაქვს ქართულ-აფზახურ, ქართულ-ოსურ განზომილებაზე, თუმცა ბუნებრივია რუსეთის როლის უგულველყოფაც არ ხდება, მაგრამ ჩვენ რა უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანებთან, ვინც არის მეორე მხარეს, არის ცალსახად და მნიშვნელოვანი. მე არ მინდა ვთქვა, რომ ამ პროცესში, დიალოგის პროცესში მხოლოდ დევნილები უნდა იყვნენ ჩართული, არა, ყველა საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე ის პრობლემაც არის, ყველა ჩვენგანს გვტკივა, თუმცა რა
რატო არის მნიშვნელოვანი და რატო ვამბობ, რომ როცა არის მსგავსი შესაძლებლობები, მნიშვნელოვანია, რომ დევნილებიც იყვნენ ამ ყველაფრის მონაწილე, არის რომ ხშირად დევნილები ასოცირდებიან აგრესიულ ჯგუფთან, იგივე ვთქვათ, აფხაზებისთვისაც მათ გონიათ, რომ ნაკლებ კონსტრუქციულები არიან, რადგან დაზარალდნენ ამ კონფლიქტის შედეგად, ბევრი ცხოვრებისეული სირთულეები შეხვდათ ამ გზაზე, ეს არის ჯგუფი, ვინც უნდა დაბრუნდეს იმ ტერიტორიებზე, ვინც დატოვა სახლები, რაღაც არის აღქმა, რომ შეიძლება რაღაც კონსტრუქციულები ვერ იყვნენ დიალოგის პროცესში. თუმცა ეს ნამდვილად არ შეესაბამება სიმართლეს და ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი დევნილებისა პირიქით კონსტრუქციულად არის განწყობილი და ეძებს გზებს, როგორ შეიძლება მშვიდობიანად მოვაკვაროთ ეს ჩვენი კონფლიქტი. სწორედ აი ასეთი დევნილების დანახება მეორე მხარეს მცხოვრები ადამიანებისთვის არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ არ იყოს ეს შიშის მომენტი, რომ აი ეს 250,000 დევნილი აგრესიულად განწყობილი შეიძლება ერთ დღეს რა დაბრუნდეს და ისევ დაიწყოს ომი ან ისევ დაიწყოს პრობლემები. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს კომუნიკაცია, ჩვენ ვეძებოთ რაღაც გზები, როგორ შეიძლება რომ დავიწყოთ საუბარი და რას ნიშნავს მშვიდობა. თითქოს გვაქვს განცდა, რომ ქართული საზოგადოება დღეს არ არის აგრესიულად განწყობილი, ბევრჯერ ვთქვი. ჩვენ განსხვავებული რეალობა გვაქვს იმისგან რაც ხდება დღეს საქართველოში და რა ხდება აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში. იგივე ომის თემის აქტუალობა, ინფორმირება რა მოხდა, მაშინ არის ძალიან განსხვავებული. აფხაზეთში და ოსეთში დღემდე საზოგადოებები ცხოვრობენ იმ ომით, რაც იყო 90-იან წლებში, ახალგაზრდები მუდმივად ახალგაზრდების ჩართულობა ხდება სხვადასხვა დღეებში, როცა ომის დღეებს იხსენებენ. ჩვენ თუ საქართველოში ძირითადად 27 სექტემბერი ყველა ჩვენგან მაიცის და გავდივართ გმირთა მოედანზე, იქ რამოდენიმე დღე არის წელიწადში, რომელიც აღინიშნება, ხდება აი ამ ჰეროიზაცია იმ ადამიანების, ვინც იყვნენ აი ამ კონფლიქტის პროცესში და ომის პროცესში ჩართული, აი ამ მოვლენების გაცოცხლება, იმ ნარატივით ცხოვრობენ, რაც იყო. და ჩვენი მხრიდან ხშირად ვაწყდები შემთხვევებს, რომ ძალიან საბაზისო ინფორმაციაც კი არ ვიცით, რადგან ვიცით რა თქმა უნდა, რომ იყო კონფლიქტი, ვიცით რომ არიან ადამიანები, ვინც მეორე მხარეს დარჩნენ, თუმცა დეტალებში რა იყო, რომელ დღეს იყო რაღაც კონკრეტული შეტაკებები, ამ მსგავსი რაღაცები არ ვიცით. თუ აფხაზებისთვის და ოსებისთვის ქართველები რაღაც არიან კონფლიქტის მხარე და არიან მათთვის დანახული როგორც ზოგჯერ როგორც მტერი, ქართველებისთვის უფრო რუსული ფაქტორი წინ წამოწეულია და თითქოს ნაკლებ კონფლიქტს და პრობლემას ვხედავთ აფხაზ და ოსი ეთნიკურ ადამიანებთან მიმართებაში და ეს ხშირად იწვევს განსხვავებულ მოლოდინებს და განსხვავებულ შესაბამისად რეაქციებსაც და ეს ყველაფერი პროცესზეც აისახება. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ იყოს მშვიდობა, ხო კომუნიკაციის შესაძლებლობა არა გვაქვს, ალბათ ბევრ თქვენგანსაც გაჩენია ეს კითხვა და რა შეიძლება ერთმა რიგითმა ახალგაზრდამ ან ჩვეულებრივ საზოგადოების წევრმა დღეს გააკეთოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამაზე ფიქრი დავიწყოთ პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ როგორც საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ვათვითცნობიერებთ, რა მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს რეგიონები, იქ მცხოვრები ადამიანები, რა თქმა უნდა, უფრო მეტი პასუხისმგებლობაც გვაქვს და მნიშვნელოვანია, რომ გადავიაზროთ და გავიაზროთ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ გავაკეთოთ. ჩვენ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, ამიტომ გარკვეულწილად რაღაც ნაბიჯები ჩვენ უნდა გადავდგათ. ეს ნაბიჯები შეიძლება ხშირ შემთხვევაში იყოს ცალმხრივი და არ იყოს რაღაც იქიდანაც არ იყოს შემხედრი ნაბიჯები, თუმცა ეს არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ხელი ჩავიქნიოთ ამ ყველაფერზე და ვთქვათ, რომ თუ სურვილი არ არის, მაშინ ემეტის გაკეთება რა შეგვიძლია. რადგან თუ ეს კომუნიკაცია გაწყდება, თუ ჩვენგან არ წავა ის იმპულსები და მესიჯები, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, შესაბამისად ალბათ არ უნდა ველოდოთ, რომ იქით ამ მხრიდან იქ წამოვა პირველი სურვილი და ნაბიჯები და იმისთვის, რომ ჩვენ ვესაუბროთ, მათ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ აქ ადგილზე ღირსეული პირობები შეუქმნათ ადამიანებს, განსაკუთრებით დევნილებს,
სალომე მახსენა იმ პრობლემებზე, რაც დევნილებს აქვთ, სამწუხაროდ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელი გავიდა და ძალიან ბევრი დევნილი არის წარმატებული, ნამდვილად არის საზოგადოებაში ინტეგრირებული, კვლავ პრობლემები, მრავლობითი პრობლემა დგას დევნილი ახალგაზრდების წინაშე. ხშირ შემთხვევაში სასტარტო პირობები მათი არ არის გათანაბრებული ადგილობრივ მოსახლეობასთან, მათ არ აქვს სხვადასხვა შესაძლებლობები, იქიდან გამომდინარე, რომ მრავალი სოციალური პრობლემების წინაშე დგანან ისინი და მნიშვნელოვანია, რომ დიალოგთან ერთად, მასთან ერთად, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ სამშვიდობო პოლიტიკა განვახორციელოთ, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, ვინც ამ კონფლიქტის შედეგად დაზარალდნენ, ჩვენ მათ შევთავაზოთ შესაძლებლობები, რომ ისინი იყვნენ ამ საზოგადოების ღირსეული წევრები, იმისათვის, რომ ისინი მზად იყვნენ, რომ ჩაერთონ დიალოგის პროცესში. კვლევა ვახსენე, რომელიც ჩავატარეთ და ამ კვლევის პროცესში გამოიკვეთა, რომ ახალგაზრდების უმრავლესობა აღნიშნავდა, რომ იმდენი ბევრი სოციალური პრობლემები დგას ჩვენს წინაშე, რომ რთულია, როცა შენ გიწევს ყოველდღიურად თავის გადასარჩენად მუშაობა, გიწევს იმაზე ფიქრი, რომ რაღაც ელემენტარული შესაძლებლობები როგორ შეიქმნა, თან იფიქრო მშვიდობაზე, ჩაერთო რაღაც სხვადასხვა პროცესებში, ამიტომ პირველ საკითხად, რასაც ახალგაზრდები ასახელებდნენ და მათ შორის განსაკუთრებით დევნილი ახალგაზრდები, იყო ის, რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდები გაძლიერდნენ ადგილზეც, მათ ჰქონდათ სათანადო შესაძლებლობები იმისთვის, რომ განვითარდნენ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მათი მზაობა არის იმისთვის, რომ ჩართული იყვნენ პროცესებში. კიდევ ერთხელ მინდა გავუმეორდე, რომ ახალგაზრდები არიან ძალიან დიდი რესურსი, ამაზე მე მგონი არც კი შეიძლება ვიდაოთ, თუმცა ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ბევრი რამე ახლებულად უნდა გადავიაზროთ. მე მგონია, რომ ჩვენს მხარეს, ის რაც ჩვენი წილი პასუხისმგებლობა არის, ინფორმაციის ნაკლებობაც კი არის და ალბათ დისკუსიის პროცესში მე უფრო შეგვიძლია ეს საკითხიც გავშალოთ. თქვენ ჩემზე უკეთ იცით, თქვენს მეგობრებში, უნივერსიტეტებში, სკოლებში, რამდენად არის დღეს ახალგაზრდები ინფორმირებული, რამდენად იციან რა მოხდა და რა ხდება დღეს, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე, მეორე მხარეს მცხოვრები ადამიანებისთვის წარსულიც ძალიან მნიშვნელოვანია და იმისთვის, რომ ჩვენ ვისაუბროთ, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა იყო წარსულში, რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე დგანან დღეს ისინი, რა ხდება იქ და ამის შემდეგ უკვე შევძლებთ, რომ რაღაცნაირად მომავალზეც ვიფიქროთ და ვისაუბროთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ელიკოს. წვავე საკითხში ხო თავის გამოსვლაში უთანასწორობა, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის დევნილი იქნება თუ არა, ძალიან მწვავედ დგას. კომუნიკაციის შესაძლებლობები და ასე შემდგომ. მე მოხსენება კვლევა ახსენა და მე მოხსენება მათ შორის ერთ-ერთი ფონდის კვლევა, რომელიც ეხებოდა ახალგაზრდების ჯგუფს უშუალოდ თაობა გარდამავალ პერიოდში, რომელმაც ესეთი შედეგს გაუსვა ხაზი, ხო, ესეთი ინფორმაციას, რომ მაგალითად ევროკავშირში ინტეგრაცია და ევროკავშირში გაწევრიანება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ახალგაზრდებისთვის, ამ ჯგუფისთვის აღქმული არის რუსეთიდან ხელახალი აგრესიის წყარად, ხო? ან ბევრი თემა არის, რასაც მნიშვნელოვანია სწორედ საუბარი და მსჯელობა. ამიტომ მე აღარ წავიღებ თქვენს დროს და პირდაპირ გადმოვალ იმ შეკითხვებისთვის ხსნი მოკლედ შესაძლებლობას და პანელის მონაწილეებთან გაგვთ შესაძლებლობა ნებისმიერი კითხვა დასვათ. ხელისაწვევით მანიშნეთ, მე ვეცდები რეკითხვებაც დავასვა. ხო, რაღაც სანამ არ არის კითხვა, მე მინდოდა ხო რაღაც სადისკუსიო თემაც გამეხსნა, რაღაც ჩემი რაღაც ფოკუსი მაინც მინდოდა დევნილებზე გამეკეთებინა. სამწუხაროდ თუ რა ბუნებრივი პროცესია შეიძლება ინტეგრაციის ნაწილი, ესეც ანალიზის საკითხია. ძალიან ხშირად მეც დევნილი ვარ, ხო სანამ ამას ვიტყოდ და ვიტყვით, რომ რაღაც ხშირად ხდება, რომ იმდენად მარგინალიზებული გახდა გარკვეული დევნილთა ჯგუფი, რომ ახალ თაობის ადამიანებს, რომლებიც არიან დევნილები, ხშირად იმაზე ხაზგასმა, რომ ისინი არიან დევნილები, არ თვლიან, რომ ეს არის
საჭიროა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაღაც ხშირად დევნილობა ასოცირდება რაღაც უფრო კონფლიქტას, ჯუხჭირესთან, ან რაღაც ძალიან ბევრ ნეგატიურ რამესთან და ამიტომ ამის წინ წამოწევა არ ხდება ხოლმე და იგივე აფხაზებისთვისაც მეც მრავალი დიალოგის შეხვედრის მონაწილე ვარ, ხშირად დევნილი ასოცირდება უფრო ისეთ ადამიანთან და რომ აღმოაჩენენ რომ წარმატებული ესეთი თვითონაც უკვირთ და მგონია რომ არა მხოლოდ აფხაზებისთვის და ოსებისთვის, ჩვენ საზოგადოებაშიც თითქოს ესე ხდება და თაობის ცვლილებებთან ერთად აი ეს აღქმაც დევნილობის რაღაცნაირად ტრანსფორმირებას, ტრანსფორმაციას განიცდის.